25 ოქტომბერს თბილისი მარათონი 2015 გაიმართება. რეგისტრაციის გავლა ვებგვერდზე თბილისი მარათონ ჯიზე 24 ოქტომბრის ჩათვლით ნებისმიერ მსურველს შეუძლია. მარათონი საქველმოქმედოა, ღონისძიებიდან შემოსული თანხა კი ჰაიდელბერგ ცემენტი გააორმაგებს. ორგანიზატორების განცხადებით თანხა რუსთავის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა ცენტრის გაფართოებასა და კეთილმოწყობას მოხმარდება. აღსანიშნავია, რომ აქციიდან მიღებული თანხით ცენტრში დამატებით 400 კვადრატული მეტრი ფართის გარემონტება იგეგმება, რაც ცენტრის ბევრად მეტი ბენეფიციარის მიღების საშუალებას მისცემს. მარათონში მონაწილეობის მსურველებმა რეგისტრაციის საფასური 10 ლარი უნდა გადაიხადონ. მარათონზე შემოსული თანხა მთლიანად ცენტრს მოხმარდება, ეს თანხა აღორმაგებს, ამ თანხას აღორმაგებს ჰაიდელბერგ ცემენტი და მოხმარდება ცენტრის გარემონტებას და კეთილმოწყობას. შეგიძლიათ ნებისმიერ მსურველს შეუძლიათ დარეგისტრირდნენ მარათონის ვებგვერდზე, ელექტრონულად ხდება რეგისტრაცია, გადაიხადონ რეგისტრაციის საფასური და მიიღონ მონაწილეობა.